Auzabuli modelit, justiției sapcios 15 წევრი და ნიცვლება 13 წევრი და ეს არანაირად არ არის ისე, როგორც ამას გვირჩევს ვენეციის კომისია. ვენეციის კომისიის რეკომენდაცია პოლიტიკური ცვლილებები არ შეეხოს საბჭოს არჩეულ წევრებს. Ამიტომ სრულიად მიუღებელია ცვლილებები იმ ნაწილში, რომელიც ეხება მოსამართლეების მიერ არჩეული მოსამართლეების შეცვლას, იმიტომ რომ ვინც არ უნდა იყოს საპარლამენტო უმრავლესობაში, პატივი უნდა სცეს მოსამართლეთა კონფერენციის გადაწყვეტილებას და არ შეიძლება ამ ადამიანების შეცვლა, რაც შეეხება საბჭოს წევრებს. Ევროპის მეორე ნაწილს, ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურად დანიშნულ წევრებს, სადაც შედის პარლამენტის და პრეზიდენტის დასახელებული წევრები, აქ ბუნებრივია ჩვენ მზად ვართ, გადავდგათ შევხედოთ კონსტრუქციული ნაბიჯი და ვისაუბროთ სხვადასხვა მექანიზმებზე, მათ შორის განვიხილოთ უმრავლესობის შემოთავაზებული მექანიზმიც. Მაგრამ მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ეს არის მცირე ნაწილი იმ შეუსაბამობის მოსაგვარებლად, რომელიც არსებობს უმრავლესობის ხედვას და ვენეციის კომისიის რეკომენდაციას შორის. Ძირითადი ნაწილი ამ შეუსაბამობის უკავშირდება იმას, რომ არ შეიძლება მოსამართლეთა მიერ არჩეული მოსამართლეები იქნენ გადაყენებული Parlamentul este gata să cotileze, istoria este aris. Ziri tădii utan xmoabii să gătchi, dar își mecanismi romeli ce măcătava zâmurăule sobam, am utan xmoabas vera guareb. Să amitor, ce ani poziția martevia, Veneția comisia ați ina aghdege ba sabcios chetulas politicuri principit, tchutmetic euridan, sametic euris chetulă arena iratararis Veneția comisia recomandăcii gata alistineba, dar am gata alistineba lobam șezile ba sacartulos zalian. Sudi să erta șorisă șeide gima utanos, amitor modit tauschdet. Გავაკეთოთ ყველაფერი ისე, როგორც ამას გვირჩევს ვენეციის კომისია და თუ უმრავლესობა ამაზე წამოვა და გაითვალისწინებს ვენეციის კომისიის აზრს, ბუნებრივია ჩვენ მზად ვიქნებით გადავდგათ შემდგომი შემხვედრი ნაბიჯები და მათ შორის ვისაუბროთ იმ მექანიზმზეც, რომელიც მათ შემოგვთავაზეს.